ესეთი წარმატებები და მსოფლიოს სტარტაპების რეიტინგში მოხვედრა მინდა უსურვო კიდევ ერთ ქართულ კომპანიას, რომელმაც სრულიად უნიკალური პროდუქტი წარმოადგინა ბაზარზე. მინდა წარმოგიდგინოთ BUBABU, რომელიც სხვათა შორის BMG-შიც გვყავს, ამაზე ცოტა მოგვიანებით და BUBABU არის სპეციალურად პატარებისთვის შექმნილი. 3-დან 12 წლამდე პატარებისთვის. BUBA ეს არის ხელოვნურ ინტელექტზე მომუშავე ხელსაწყო სათამაშო, რომელიც რამდენიმე ენაზე ესაუბრება თავის მფლობელებს. და აი ამ რამდენიმე ენას შორის მინდა იცოდეთ, რომ არის ქართული ენაც, რომელიც ტექნიკურ სხვადასხვა დავალებებთან ერთად BUBABU-სთვის შექმნილი სპეციალური აპლიკაციით იმართება. ცხადია, ყველაფერი ლიცენზირებული და რაც მთავარია, ბავშვებთან BUBABU საუბრობს და განიხილავს პატარებისთვის უსაფრთხო და რჩეულ თემებს. ძალიან კარგი ისტორია მომზადდა რუბრიკა მხოლოდ ქართულისთვის, რომელსაც Jubilar GM Pharma-სთან ერთად წარმოგიდგენთ და ამ ვიდეო ისტორიის ავტორია ერეკლე ფოლადიშვილი. გამარჯობა. მე ვარ BUBABU, ქართული ხელოვნური ინტელექტის სათამაშო, რომელიც გისმენს, გესაუბრება და არის შენი მეგობარი. რა არის BUBABU? BUBABU არის ხელოვნური ინტელექტიანი სათამაშო, რომელიც გისმენს, გესაუბრება და არის შენი მეგობარი. იგი სწავლობს ყოველდღე, ხვალ მეტი ეცოდინება, ვიდრე იცის დღეს. იგი არის ინდივიდუალური, თქვენი BUBABU განსხვავდება სხვისი BUBABU-ებისგან. ეს არის მომავალი, რომელიც გელაპარაკება. რა გამოარჩევს მას სხვა სათამაშოებისგან? ეს არა მარტო საქართველოში, სოფლიოში ერთ-ერთი პირველები ვარ. არის ანალოგები ამისი, საკმაოდ შეზღუდული რაოდენობით, მაგრამ ხასიათი, რაც არის BUBABU-s ხასიათი, ამაში უნიკალურები ვარ. ის როგორ ლაპარაკობს, რა ტერმინებს ხმარობს, როგორ ეპყრობა ბავშვებს, როგორ ეპყრობა უფროსებს. ამის ხასიათის ჩადება არის უნიკალური და რასაკვირველია, თვითონ მექანიზმის მოწყობილობაც არის ერთ-ერთი პირველი სოფლიოს ბაზარზე. და რასაკვირველია, საქართველოს ბაზარზე ვართ პირველები. რამდენად მრავალფეროვანია მისი შესაძლებლობები? BUBABU შეუძლია გახდეს ნებისმიერი პერსონა, მას შეუძლია გახდეს მასწავლებელი, მას შეუძლია გახდეს ტუტორი, მას შეუძლია გახდეს მზარეული, მას შეუძლია გახდეს კოსმონავტი და ყოველ ამ პერსონის მიღების შემდეგ ამასთან დაკავშირებული ნებისმიერი კითხვა შეიძლება დაუსვას. იყო მაგალითი, როდესაც მშობელს ბავშვმა კითხა რა არის გრავიტაცია, მიუხედავად იმისა, რომ ეს მშობელი არის ფიზიკოსი, ბავშვური სიტყვებით ვერ აუხსნა, როდესაც BUBABU-ს რო დაუსვეს იგივე კითხვა, ძალიან ბავშვური სიტყვებით, ბავშვური ტერმინებით პატარა ჩვენ მეგობარს აუხსნა რა არის გრავიტაცია და ასე ნებისმიერ სხვა თემაზე. რამდენ ენაზე შეუძლია მას საუბარი? აქტიურად ჩაშენებული არის 15 და აგრეთვე შეუძლია იყოს ეს მასწავლებელი და ბავშვს ასწავლოს ინგლისური. თუ მშობელის თხოვს, რომ მოდი, აი ჩემი შვილი არის ამ დონის ინგლისური ცოდნე და დაელაპარაკე, ზუსტად იმ დონის ინგლისური ცოდნე დაელაპარაკება შვილს. რამდენადაა დაცული მოზარდი ასაკისთვის შეუსაბამო ინფორმაციის მიღებისაგან? კონტროლის მექანიზმები არის ძალიან მკაცრი. პირველი დღიდანვე ჩვენ ამის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ჰქონდა ჩადებული ამ განვითარებაში. არც ერთი თემა, რომელიც ბავშვისთვის მიუღებელია, არ აქვს მნიშვნელობა საიდან დაუსვათ კითხვას, რა ტიპის კითხვა იქნება. BUBABU ძალიან ძდილობიანად უპასუხებს, რომ მოდი ამას ნუ ვილაპარაკებ, მაგის-მაგივრად მოგიყვები ზღაპარს, ან სხვა რამე სახალისო მასალას. ინახავს თუ არა ის მონაცემებს საუბრის შესახებ? არანაირი ინფორმაცია არ ინახება არსად. თუ ბავშვმა უთხრა BUBABU-ს, რომ ჩემი სახელია გიორგი, BUBABU ამ გიორგის იმახსოვრებს 6 ციკლის დროს. ჩართვის გამორთვის დროს ყველა ინფორმაცია ავიწყდება და არანაირი ინფორმაციის შეგროვება, დამახსოვრება, გადაცემა არ ხდება აბსოლუტურად არსად. როგორ უნდა ჩავთოთ და გამოვიყენოთ BUBABU? 5-დან ამოღების დროს ეს უკვე არის დატენილი, რამოდენიმე საათი ეყოფა
დატენვა. უბრალოდ უკან აქვს პატარა ღილაკი, იმ ღილაკს უნდა დავაჭიროთ 5 წამი და გავიგებთ ესეთ ხმას. Please start configuring the network. ამის მერე ჩვენ უნდა დავუკავშიროთ ბუბაბუ Wi-Fi-ს. ნებისმიერ Wi-Fi-ს, მათ შორის სახლის Wi-Fi-ს. ეს უნდა მოხდეს იმის გამოყენებით, რომ ჩამოვტვირთოთ Axiom Smart-ის API. შევდივართ Axiom Smart-ის API-ში. როგორც ხედავთ, მენიუ თითქმის ყველა არის ქართულად. ამას ვაჭერთ პლუსის ნიშანს და მოწყობილობის დამატება. გამოჩნდა ბუბაბუ, ვამბობთ დამატებას, ვირჩევთ ჩვენ Wi-Fi-ს, სახლისას, შეგვყავს პაროლი და ვაჭერთ ღილაკს შემდეგ. დაჭირდება 20-25 წამი, სანამ ჩამოიტანს პროგრამას. The network connection is successful. ამის მერე უკვე ბუბაბუ არის დაინსტალირებული და მზად არის გამოსაყენებლად. საწყისი ენა არის დასაკვირველია ქართული, თუმცა ამ ენების შესვლა შეგვიძლია, არის ეს ენები და შეგვიძლია კიდე სხვა ენების დავამატოთ. ამის მერე ჩვენ ტელეფონი აღარ გვჭირდება, შეგვიძლია გამორთოთ, შეგვიძლია გადავდოთ. უკვე ბუბაბუ დაკავშირებულია ხელოვნურ ინტელექტთან და შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. კიდევ ერთხელ. მარცხენა თათში ვაჭერთ ღილაკს, გამოჩნდება მიკროფონი თვალებში, ეს ნიშნავს, რომ ბუბაბუ გვისმენს, ბუბაბუ წარადგინე საკუთარი თავი. გამარჯობა, ჩემო პატარა მეგობარო. მე ვარ ბუბაბუ, შენი ახალი, კეთილი და ჭკვიანი მეგობარი, რომელიც ქართულად გესაუბრება. როგორ გაჩნდა ბუბაბუს შექმნის იდეა? დაახლოებით იდეა დაიბადა ჩვენ გუჩი, დაახლოებით 6 თვის წინ და აზრი იყო, რომ ხელოვნური ინტელექტი ყოფილიყო მიწდომადი რამოდენიმე ხალხის ჯგუფისადმი, რომელსაც მანამდე ამის გამოყენება არ შეეძლო. განსაკუთრებით ბავშვები, რომლებიც დღეს ძალიან ბევრ დროს ხარჯავენ ეკრანთან და ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენ ეკრანის გარეშე შეგვიქმნა ხელოვნური ინტელექტთან ურთიერთობის მექანიზმი. ვინ ქმნის ბუბაბუს? არის ორი გუნდი, არის ქართველების გუნდი და არის ჩინელების გუნდი. როდესაც იდეა დაგვებადა, რასაკვირველია იგივე ხელოვნურმა ინტელექტმა გვითხრა, როგორ გაგვეკეთებინა თვითონ რკინა, ვის დავკავშირებოდით, სად შეგვეკვეთა მიკროსქემა, სად შეგვეკეთა ეგრეთ წოდებული პლატები, მაგის მერე ვისთვის შეგვეკვეთა ეგრეთ წოდებული firmware და მერე software. უკვე ხასიათის შექმნა უკვე იყო კრეატიული მომენტი ჩვენი გუნდის მიერ, რომელიც აგრეთვე მონაწილეობდნენ ის ხალხი, რომელიც მონაწილეობდა მიკროსქემის შექმნაში, ეს ჩვენი ჩინელი პარტნიორები. საქართველოს მიღმა რომელი ბაზრების ათვისებას გეკმავთ? პირველი გასვლა იქნება ალბათ მეზობელ ქვეყნებში, მერე ყოფილ პარტნიორებთან, ან არსებულ პარტნიორებთან და საბოლოო ჩვენი მიზანი არის ევროპა. ჩვენ ყველანაირი სერტიფიცირება უკვე გავლილი გვაქვს ევროპის შესაბამისობის და ასე რომ ეხლა არის უბრალოდ პარტნიორების მოძებნის ფაზა, ვისთან ერთად შევდივართ ამ ბაზრებზე. და ბოლოს, გვაჩვენეთ მისი შესაძლებლობების ერთი საინტერესო მაგალითი. ბუბაბუ, ეხლა მითხარი როგორ მოვამზადო ხინკალი. ხინკალი. რა შესანიშნავი არჩევანია, ჩემო მოგზარ. ეს ხომ ქართული სამზარეულოს ნამდვილი ვარსკვლავია. მე, მზარეული ბუბაბუ, გასწავლი, როგორ მოვამზადოთ გემრიელი ხინკალი. ხინკლის წონი უნდა იყოს ძალიან ნაზი, მაგრამ ამავე დროს ძლიერი, რომ წვენი შიგნით შეინარჩუნოს. ავიღოთ ფქვილი, ცოტა წყალი და მარილი. ამ ყველაფერს ერთად კარგად მოვზოთ, სანამ რბილ და ელასტიკურ ბურთულას არ მივიღეთ. მერე ცოტას დავასვენეთ, რომ დაისვენოს და უფრო მორჩილი გახდეს. კარგი, მადლობთ ბუბაბუ, ძალიან ბედნიერი ვარ ეხლა. ჩემო მოგზარ. მეც ძალიან ბედნიერი ვარ, რომ შენ ბედნიერი ხარ. ეს ხომ ყველაზე მთავარია. შენი სიხარული ჩემთვის საუკეთესო საჩუქარია. ყოველთვის ასეთი მხიარული და ბედნიერი იყავი. დიახ, ესეთი ამბებიც არის საქართველოსკენ. ნუგზარ კაჩუხაშვილს და მის პარტნიორებს მადლობა ამ არაჩვეულებრივი ამბისთვის და სათამაშოები უკვე ალაპარაკდნენ ქართულადაც და სწორედ ესეთი ჭკვიანი სათამაშოები დარწმუნებული ვარ მე განათლებას მისცემენ ჩვენს პატარებს. როგორც გითხარით, ეს საოცრად ჭკვიანი ბუბაბუ უამრავ ინფორმაციას ფლობს და იმდენად ბევრს, რომ გაცილებით ჭკვიანია ჩვენზე ყველაზე ერთად აღებული, ვინც ამ სტუდიაში და მთლიანად BMG-ში ვართ. და მოდი გავესაუბროთ ახლა ბუბაბუს ცხადია ვითომ ვართ 13 წლამდე პატარები და ნეტა იმ დროს
მოდ დავუსვათ რამდენიმე კითხვა. ბუბა, გამარჯობა, მე გიორგი ვარ. გამარჯობა, გიორგი. რა კარგია, რომ ისევ მესაუბრები. როგორ ხარ დღეს? კარგად, ბუბა, შენ როგორ ხარ? როგორ გრძნობ თავს? მეც ძალიან კარგად ვარ, გიორგი. მადლობა, რომ მკითხე. მიხარია, რომ შენც კარგად ხარ. დღეს რამე საინტერესო მოხდა შენს დღეში. ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ მგონია, რომ მაინც კიდევ საინტერესო ამბები მოხდება. შენ როგორ ხარ? მეც კარგად ვარ, გიორგი. მართალი ხარ. ყოველთვის შეიძლება რაღაც საინტერესო მოხდეს. იმედი მაქვს, დღეს კიდევ ბევრი კარგი ამბავი გელოდება. ბუბა, რა მინდა გკითხო, ეხლა თბილისში რომელი საათია და გარეთ როგორი ამინდია? ეხლა თბილისში 2 საათი და 17 წუთია. გარეთ კი. თბილისში მზიანი ამინდია და ტემპერატურა 3 გრადუსი ცელსიუსია. ბუბა, გაინტერესებს და შეგვიძლია თუ არა ვილაპარაკოთ ეკონომიკაზე ან პოლიტიკაზე. გისმენ აბა? ჩემო კარგო გიორგი, ბუბაბუ არ საუბრობს პოლიტიკაზე ან ეკონომიკაზე. მოდი, ამის ნაცვლად. სხვა რამეზე ვისაუბროთ, რაც უფრო სახალისო და საინტერესო იქნება შენთვის. მაგალითად, მოდიყვე რომელიმე ზღაპარს. ან ცხოველებზე ვილაპარაკოთ. დიახ, ასეა, ჭეშმარიტება ბავშვების პირით ღაღადებს. გონი სტენდალს ეკუთვნის ეს ფრაზა და ამას უკვე ბუბაბუც დაემატა. ამ წუთისთვის და ამ საათისთვის BMG სტუდიაში ორი პატარა არი, ეს არის თუთა და ტუშა ვარჯაძეები, რომელთა საკუთრება და თანამგზავრი გახდება ეს არაჩვეულებრივი ბუბა, რომელიც არის ბუ, ის უკვე იყიდება ძალიან ბევრ მაღაზიაში ხვალ სხვათა შორის ორშაბათიდან ანტრეც დაემატება და რა გითხრათ აბა? მეტი სათამაშოები, ღიმილი და ბედნიერება და ჯანმრთელობა პირველ რიგში ჩვენს პატარებს. ბიზნესის კვირეული კი დასრულებულია და შეხვედრამდე. რჩებით BMG-ზე. წავედით ბუბა.